მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი, ეს არის გადაცემა პოლიტ-ქალაქში რუსეთი ოკუპანტია რუსეთი 1801 წლიდან 1921 წელს მან მოახდინა საქართველოს სრული ოკუპაცია და ოკუპაცია გრძელდება დღესაც მიუხედავად იმისა, რომ აგე უკვე პრაქტიკულად 3 ათეული წელიწადია საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო და საერთაშორისო თანამეგობრობის წევრი. Როგორ უნდა დავძლიოთ ოკუპაცია არც ერთმა ჩვენგანმა გულწრფელები ვიყოთ, არ ვიცით, ჩვენ ერთგვარად ვართ უსუსური სახელმწიფო, უსუსური საზოგადოება და ამასობაში ამ ოკუპაციის გათვალისწინებით უამრავი ადამიანური ტრაგედია ვითარდება ჩვენ სინამდვილეში, ადამიანებს იტაცებენ საოკუპაციო ხაზთან. რუსეთი პრაქტიკულად ყოველდღიურად გადმოსწევს საზღვარს ამ საოკუპაციო ხაზს უფრო ზუსტი რომ ვიყო, გადმოსწევს და მოიწევს ქვეყნის შიგნით უფრო ღრმად და ჩვენ ამას ვერაფერს უპირისპირებთ. თვე არ გავა, რომ მსგავსი პრობლემა არ დაფიქსირდეს, კვირა არ გავა, რომ ვინმე არ გაიტაცონ საოკუპაციო ხაზთან და აი ესე სუსტდება ჩვენი სახელმწიფო სწორედ იმ ჩრდილოელი მეზობლის გამო, სწორედ ამ ჩრდილოელი მეზობლის მიზეზით. რას ვუპირისპირებთ ამ ყველაფერს? გვაქვს თუ არა სამოქმედო გეგმა, რას ვაკეთებთ მაგალითად 2020 წლის მარტში, 2020 წლის სექტემბერში, 2021 წლის ოქტომბერში მნიშვნელობა არ აქვს. ეს გეგმა რეალურად არ ჩანს. მე ამ თემებზე დღეს არ ვისაუბრებ ჩემს დღევანდელ სტუმართან. ჩემი დღევანდელი სტუმარი იქნება პირი, რომელსაც ჩვენ არ ვიცნობდით, მაგრამ გავიცანით და რომელიც ბევრმა ჩვენგანმა სავსებით სამართლიანად შერაცხა გადარჩენილ გმირად. ვაჟა გაფრინდაშვილი იქნება პოლიტ-ქალაქის დღევანდელი სტუმარი, მასთან პოლიტიკაზე არ ვისაუბრებთ, თუმცა ვისაუბრებთ იმაზე, რაც განიცდიდა ის იზოლატორში ყოფნისას და ასევე ვისაუბრებთ თემაზე რუსეთი, რომელიც კლავს ქართულ სახელმწიფოს, თუმცა ჩვენ რასაკვირველია მეორე მხრივ გადავრჩებით და გავიმარჯვებთ ამ ბრძოლაში რუსეთის იმპერიის, ანუ ბოროტების იმპერიის წინააღმდეგ. ვაჟა გაფრინდაშვილს გავეცდოთ რამდენიმე წუთში. მოგესალმებით, მადლობთ, მოგესალმებით. კარგად, მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქართულ საზოგადოებას, რომელიც იყო თქვენი გულშემატკივარი, გაგიჭირდათ, მითხარით, პირველ რიგში ფსიქოლოგიურ გაჭირებას გულისხმობ იმ დღეების განმავლობაში, როცა თქვენ იყავით იზოლატორში, აი იყო თუ არა მომენტი, როცა თქვენ წაგეფიქრათ, რომ ღირდა, თქვა, არ ღირდა ამ ყველაფრის გაკეთება. არა, ალბათ ამაზე არ მიფიქრია ხო ბოლოდან რო დავიწყო, იმიტომ რომ პატარა ბავშვი არ ვარ და თქვა რაღაცა გადაწყვეტილებას რომ მიიღებ ადამიანი, შენ გადაწყვეტილებაზე პასუხს შენ თვითონვე აგებ. თორე თქვა ის პრო საკითხი რო თქვა ღირდა თუ არა, გააკეთებდით იგივეს. ძნელია იცით თქმა. ალბათ ყველაფერი ხდება უფრო სპონტანურად რა გადაწყვეტილების მიღება და თქვა შესაბამისი ქმედებაც. არ შეიძლება რომ წინასახმელზე ყველაფერი რო დაგეგმოს ადამიანმა, შეიძლება რაღაცები გაიანგარიშო, მაგრამ ბოლომდე ყველა მომენტის გათვალისწინება ცოტა ძნელია. ყველაზე ძნელი იყო ალბათ პირველი დღეები, როდესაც აბსოლუტურად არავითარი ინფორმაცია არ ქონდა. როდის და როგორ რა ვითარებაში გაიგეთ იმის თაობაზე, რა ხდებოდა უკვე დანარჩენი საქართველოს ტერიტორიაზე, თბილისში, დედაქალაქის ცენტრში. ეს პრინციპში ამის შესახებ ალბათ ნოემბრის ბოლო რიცხვებისკენ, როდესაც შემთხვევით თქვა ტელევიზორში ნახე აბაშიძე კარასინი შეხვდა და ე-4-ზე რო იყო ჩემზე ლაპარაკი. აბაშიძე კარასინი საუბრობენ და უცებ ხსენებულია ტელევიზიის საშუალებით, რომ ექიმი გაფრინდაშვილის და ე-4-ზეც რომ საკითხზე ახლა ეს უკვე ძალიან დიდი ფსიქოლოგიური მხარდაჭერა იყო რა ჩემთვისაც, რომ მე შეხვდა თუ არა, გამოცდილი კაცი ხარ, შეხვდა თუ არა გაოცებული სახეები იმ ადამიანებისა, ადგილობრივი ჩინოსნებისა ან ბიუროკრატებისა, რომლებსაც თქვენ მათ შორის სასამართლოზეც უმეორებთ, რომ უგაცრავად რუსულისთვის საზოგადოებასთან, რომ это территория Грузии, შინაარსმა. ისინი ცოტა
გაოცდნენ. კი, პრინციპში გაოცებული იყო და არ ელოდნენ. და ალბათ მაგიტომაც იყო რომ თუ ყველა სოციალური ადმინისტრაციული საზღვრით ჩემთან უკვე სისხლის სამართლის დანაშაულის საქმე აღძრეს ამის გამო. აი სისხლის სამართლის საქმის აღძრის საფუძველთა საფუძველი იყო სწორედ მომიტევეთ თქვენი გაჯიქურება, მათეული გაგებით გაჯიქურება ცხადია. ჩვენი გაგებითაც გაჭედვა. შეიძლება კარგად იცის. გაჭედეთ თქვენ და ამას არ ელოდნენ ისინი ძაღლ იყოს თქვენი მკვდრისა და ვაჟა-შაველა ამბობს ხა მე რას ვერში საბოლოო ჯამში რუსულ საზოგადოებას, მაგრამ რუსულ საზოგადოებას რუსულ სახელმწიფოს უფრო ზუსტი რომ ვიყო, ცხადია ვერში რუსეთზე მინდა კითხოთ. ვაჟა, თქვენ არ იყავით და არც ეხლა ხართ პოლიტიკური აქტივობით გამორჩეული პირი. მოდიში არის მინდა რომ ვიყო. არც გინდათ რომ ვიყოთ და ჩვენ აკი შევთანხმდით კიდეც მაყურებელს ვიტყვი, არ ვისაუბრებთ შიდა პოლიტიკაზე, თუმცა ვისაუბრებთ რუსეთზე. როგორ ფიქრობთ, ეს დაუძლეველი პრობლემაა თქვენი, როგორც ლეგიტიმური მოქალაქის აზრით, რუსეთის პრობლემის, ოკუპაციის პრობლემის დაძლევა შესაძლებელია და თუ შესაძლებელია როგორ? ალბათ მუდმივი მუშაობით, მუდმივი შეხსენებით დისკომფორტის შექმნა რუსეთისთვის, რომ ეს არის საქართველოს ნაწილი, რომელიც არის რუსეთის მიერ ოკუპირებული. არა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის და ეგრეთ წოდებული აფხაზეთის რესპუბლიკები, არამედ ეს არის საქართველოს ეს არის საქართველოს ოკუპირებული ტერიტორია. ჩვენ ზურგს უკან არის პარლამენტი, ან ჩვენგან ხელმარჯვნივ არის სახელმწიფო კანცელარია, მთავრობა. მათი ვალია პოლიტიკაზე არ საუბრობ, მაინც და მაინც მაგუს. ჩვენ თქვენ მიეცით ერთგვარი ბიძგი, ჩვენთან ერთად ხალხთან. ჩვენთან ერთად. ოსური საზოგადოება, ეს აზრის სმენია, რომ ოსური საზოგადოება ან აფხაზური საზოგადოება თავად, რადგან ერთი გარკვეულწილად ჯარგონი ვიხმარეთ, მეორესაც შეველებთ კი არა ვიტყვი, უნდა აშუხურდეს, აბუტდეს, რომ ჩვენ ქართულ სახელმწიფომ შედარებით იოლად დავძლიოთ ოკუპაცია. ამის პოტენციალი იგრძენით თუ არა იქ იმ ვიწრო საზოგადოებაში, რომელთანაც ჰქონდა თქვენ ურთიერთობა? თქო, ჩემი პერიოდში 50 წლის განმავლობაში, რასაც უყურებდი, არა მარტო ქართველი მოსახლეობა, ოსი ეროვნების ხალხიც არ ემძევლები იმ ტერიტორიას. ცოტა ძნელია, რომ აქტიურად გამოხატო ძალიან შენი წინააღმდეგობა, თქვა ძევლობის მიმართ, მაგრამ თუ იქნება ჩვენი მხრიდან საქართველოს მთავრობის მხრიდან სასანახი მომენტები, რომ მათ დაინახონ, რომ აქ საქართველოში რამდენად კარგად არის, რამდენად ძლიერი ვართ ჩვენ ეკონომიურად და თვითონ წამოვიდა. აი, რუსთაველის გამზირზე ვართ ეხლა, აი და მეც კრიტიკაც კი არ თქვით, მაგრამ ის რომ აქ რუსთაველის გამზირი საახალწლოდ იყო განათებული, ეს დასტურია იმის, რომ კარგად ვართ, ცოტა ფალსი ხო არ არის, ცოტა? არა, ესეც საჭიროა, მე მგონი. ესეც საჭიროა. ვახატურა ოციგარი. კი, ალბათო, კი, ცოტა ხანში. მე ცოტა. ესეც ალბათ აუცილებელია, ესეც უნდა იყოს. ისეთი თქვათ ჩემთვის ცოტა ძნელი ამ საკითხებზე ლაპარაკი, თქვათ მე უფრო თქვათ იგი სამედიცინო კუთხით უფრო შემიძლია რომ გიწყოთ. ჩვენ მთავრობის საკმაოდ დიდი ხანია უკვე მუშაობს პროგრამა სამაჩაბლოს და აფხაზეთის მოსახლეობის სამედიცინო მომსახურებს, რომელიც სწორია ეს. კი, რომელიც მათთვის უფასოა, სრულიად უფასოა. ბოდიში, შეიძლება. პირველი დღეები მე ვფიქრობდი, რომ რატო ვაკეთებ ამას. მეტად რომ ცოტა სხვანაირად ხედავი, რომ ესეც დრო ბევრი გაქვს, მარტო ხარ, საქმე არა გაქვს არაფერი საკეთებული და ბევრ რაღაცაზე ფიქრობ. ნელ-ნელა ყველაფერი დაილექა და აღმოჩნდა ჩემთვის, მე დავინახე, რომ არის მარტო ერთი პრობლემაა. რუსეთის მთავრობა, არა რუსეთის მთავრობა. ამიტომაც ეს ხალხიც ისეთი ძევლები არიან რუსეთის მთავრობის და ყველა ვისთანაც ჰქონდა შეხება, აბსოლუტურად ყველა ლაპარაკობდა სამედიცინო მომსახურება საქართველოში ბევრად მაღალ დონეზეა ვიდრე რუსეთში. ყველას აქეთ წამოსვლა. ესეც ერთ-ერთი უბრალოდ პრობლემებისა, რომელიც უშუალოდ ჩვენს
სამედიცინო სისტემას აქვს, მაგრამ მათთვისაც ეს მეორად უკეთესია. ის ამ კითხვის ადრესატი უნდა იყოს ალბათ უფრო მეტად პოლიტიკოსი, თუმცა რატომაც არა პროფესიონალი კაცი. მე ჩემი აზრით ძალიან სწორშუებიან რომ კეთებ, იმიტომ ისინი მიუხედავად იმის ისინი ესეთი აზრიც არსებობს ჩვენთან ურთიერთობა. არ გეკამათებით. აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა. ესეთი აზრიც არსებობს, რომ ისინი მოიხმარენ ჩვენ სერვისს, მაგრამ მე არც არაფერს აკეთებენ იმისთვის. მაგრამ რჩება, ილექება. ილექება? რა თქმა უნდა. ამას მეუბნებით როგორც პროფესიონალი. კიდე როგორც ვთქვათ, აი ურთიერთობიდან რაც გქონდათ, აბსოლუტურად ყველა ვისაც აქონდა დახმარება მიღებული, აბსოლუტურად ყველა აღნიშნავდა. რომ აი მეუნებოდა ლაპარაკში მეუნებოდა რომ მე თბილისში მქონდა. მე საქართველოში მქონდა, მე გადამარჩინეს. ოსები. ეს პერსპექტივაში ეს შეიძლება ცუდი სიტყვა ცუდი ზნა არის, მაგრამ ეს გამოგვადგება. მე მგონი კი. თბილისის გამოგვადგება საქართველოს გამოადგება. საქართველოს სახელმწიფოს დიახ. ვიტყვი ბატონო სამწუხაროდ ეს ოკუპაცია, ის პრობლემები, რომელიც ბოლო 30 წლის განმავლობაში არის ჩვენ ქვეყანას, და ჩვენ ქვეყნის თავზე ტრიალებს ალბათ დიდი წელი ჩვენი თაობის ბრალისა. ან ჩვენი თაობის ან ძალიან აქტიურობის, ან ძალიან პასიურობის. დაუბალანსებლობის შეიძლება ასე. ვინც ძალიან აქტიური იყო, შეიძლება არასრულად აქტიურობდა და ვინც პასიური იყო, ძალიან პასიური. აი საშუალო ალბათ ჯერ უბრალოდ სახელმწიფოებრივი აზროვნება მოსახლეობას ჯერ ნაკლებად გვაქვს ჩამოყალიბებული სამწუხაროდ. ამიტომაც ალბათ ხანდახან დგება მომენტი, ვინცაც უნდა შეიცვალოს შენი პოზიცია, ძალდა გააქტიურდა საერთოდ და გაჩვენა. უბრალოდ მაგრამ მშვიდობას ალბათ მშვიდობიანი გზას ალბათ ალტერნატივა მაინც არ აქვს. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მათ ომის გზით დაბრუნებაზე ფიქრიც არ მithულ ლაპარაკი. რა თქმა უნდა. კიდევ უფრო მეტად გააღრმავებს იმ ჭრილობებს, რომლებიც არის საზოგადოების შორის. თუნდაც 2008 წლის ომი, თქვათ ოსები თვითონ თვლიდა რომ ჩვენ გვქონდა ომი ოსეთთან. ეს არ იყო ოსეთთან ომი, ეს იყო რუსეთთან ომი. მე შესავალ ნაწილში ვიდრე შეგხვდებოდით ჩავწერე შესავალი ნაწილი და ვთქვი რომ ეს არის ბოროტების ახალი არა ძველი იმპერია რომელიც რახანია უკვე 2 საუკუნეზე მეტია ჩვენი ოკუპანტია და აი ამ ოკუპაციას არ ასრულებს. შეიძლება ეს ჩვენი თაობისთვის, რადგან თაობაც ახსენეთ, არის აღქმადი მტკივნეული ახალგაზრდებს ესმით, როგორ ფიქრობთ? ის მე მგონი შეიძლება ჩვენზე უფრო მეტად. მართლა? კი, ვიტყვი ჩემი აზრით. თქვენი შვილების თაობას. ალბათ ისინი გააკეთებენ იმას, რაც ვერ გავაკეთებ ჩვენ. უბრალოდ ჩვენ მაინც რაღაც მინიმალური მაინც უნდა ვსინჯოთ, რომ ჩვენი გაფუჭებული რომ გამოვასწრო. ნებისმიერი ესე სხვანაირად თუ შეიძლება ბატონები მარტივად ბევრი ლაპარაკი არ მიყვარს, მაგრამ თქვენთან მე ჩვენი თაობა შეიძლება რაღაცით გააჩვენოს. ზეწოლით. ან ოჯახით, შვილებით, მშობლებზე. ჩვენი შვილების ასე გაჩერება ცოტა ძნელი იქნება. იმიტომ რომ ეს მე იმას გავიძახე, რომ ეს უფრო ნაკლებად უყვართ, რომ ისინი სხვა პერიოდში დაიბადნენ და სხვა პერიოდში იზრდებიან. უფრო მეტი ფასეულობა აქვს თავისუფლება, ვიდრე ჩვენ. რაზეც ჩვენ უკან დავიხევთ, ისინი არ დაიხევენ. ალბათ სწორედ იყო რომ 40 წელი დაიარო და 10 წელი დაგვრჩა. და 10 წელიწადში ჩვენი შვილები იქნებიან აი ეს მასა რომელიც საქმის კეთებელი იქნება. თაობასაც ნუ დაუკარგავთ რაღაც გარკვეულ წვლილს ამ სახელმწიფოს შექმნისათვის. სხვა თუ არაფერი ჩვენი აქტიურობის ან ახალგაზრდობის პერიოდში ქართული სახელმწიფო ხელახლა დაიბადა. აგერ კარიკვირდებიან და კამერების თუ მიატრიალებენ სამფეროვანი ქართული დროშაა თუ არ ვწდები. ძველი პირველი რესპუბლიკისა და პირველი რესპუბლიკის შენობიდან დავიწყეთ ჩვენი ტერიტორიიდან დავიწყეთ ჩვენი ინტერვიუ. ანუ ვაჟა აქტიურებული ადამიანების მზერას, ვთქვათ, ადამიანების როლების გრძნობენ. უკვე გრძნობთ ქუჩაში. კი. ეს როგორია? სიამოვნებთ ერთის მხრივ შესაძლოა, მაგრამ ეს ასე არ იყო, ხო, რაღაც გარკვეული პერიოდის წინ ისინი ცნობდნენ ჩემი მეგობარი, ჩემი ძველი ავადმყოფი ცნობდა და ახლა უფრო მეტი ცნობს. თუმცა მე ჩემია რომ ისო ძველი ვაჟა ექიმი. არა, ჩვენ არ გვირჩევნია, იმიტომ რომ არა. ჩვენ არა, ცხადია ძველი ვაჟა გაფრინდაშვილი, უბრალოდ ერთი ვაჟა გაფრინდაშვილის მიმართ. ჩვენ გვაქვს პატივისცემა ერთის მხრივ როგორც პროფესიონალისა და მეორეს მხრივ პირისა, რომელმაც სამოქალაქო გმირობის თვალსაჩინოება გვაჩვენა. ცოტა ესეთი კითხვა მაქვს შესაძლოა საჩოთი.
საზოგადოების ერთი ნაწილი გაკრიტიკებდათ კიდეც თქვენ იმ ქმედების გამო. თქვენ ეს გაიგეთ როდის? რო ჩამოვიდე მე. ბრაზი გააქვთ მათ მიმართ? ალბათ არა. ალბათ არა, იმიტომ რომ ყველა ადამიანის თავისებურად თვითონ თავისი აზრი გააჩნია, შეუძლია ეს აზრი გამოხატოს, უბრალოდ არის ხანდახან ცოტა ძალიან ჭარბად და ალბათ არასწორად გამოხატული. შეიძლება ჩემი აზრით, უბრალოდ მათ პოლემიკაში შესვლა იმ ადამიანთან. ამის ისევე როგორც გადაწყვეტილება, თქვათ, რაც მე მიიღეს, არის ჩემი გადაწყვეტილება. ეს არ არის არავის თავის მოხვედრება, ჩემი აზრით. ეს ჩემი აზრია და მე ვთვლი, რომ რასაც თქვათ მე იქ ვამბობდი, ეს არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მთავრობის პოლიტიკა, რომ საქართველოს 20% ოკუპირებული და ჩვენი ტერიტორიები უნდა დაუბრუნოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მშვიდობიანი გზით, მაგრამ მარტო გაგვიჭირდება, ალბათ საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარებით. მეორე მხრივ, ვაჟა, ჩვენ არა გვაქვს და არ შეიძლება გქონდეს დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან. ამდენადაც ამ ქვეყანას, ამ ოკუპანტ სახელმწიფოს ერთის მხრივ ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ორი ნაწილი 20% და მეორეს მხრივ ორი საელჩო აქვს ამ ტერიტორიებზე გახსნილი. მაგრამ როდესაც ამგვარი ინციდენტები ხდება, ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი, არ ვიცი, რაღაც პირი, რომელიც შემთხვევით გადაეკვეთა ოკუპაციის ბესტაევი საქართველოს მოქალაქე იქ დაკავებული 2 წელი აქვს. კი, მე რო ვიყავი წინასაარჩევნებაში იმ დროს მოიყვანეს. ვის თხოვთ პასუხს? ანუ რუსეთს რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ უყურეთ, რუსეთს ჩვენ თხოვთ არა მარტო პასუხს, რამდენადაც ის ეფექტურ კონტროლს ახორციელებს იმ ტერიტორიაზე, ამ შემთხვევაში ცხინვალის რეგიონზე, ჩვენ მას თხოვთ, მაგრამ მაინც უნდა თქვა, წყალობასაც გამოუშვით გაფრინდაშვილი გთხოვთ, მოვითხოვთ ცხადია. მაგრამ გამოუშვით ბესტაევი, გამოუშვით გაფრინდაშვილი და ჩვენ აქედან ვაკრიტიკებთ მას. მართლობადაც ვიქცევით, რასაკვირველია ეს ოკუპანტია, მისი ვალდებულებაა, რომ ოკუპაციას შეწყვიტოს. ცოტა საჩოთიო საკითხია, მე თუ გითხავთ, იმიტომ რომ რუსეთს სხვა ტაქტიკები აქვს შესარჩევი საქართველოს ხელისუფლებას, რომ მაინც და მაინც თხოვნელის როლში არ იყოს. მე კითხვაზე პასუხს არ გთხოვთ, მაინც და მაინც რომ ჩემი აღშფოთება აი ეს გაურკვევლობაც სიმართლეებთან დავაფასე. ანუ აი ბესტაევი ბევრი იმ პირებს, რომლებიც ხვალ იქნებიან გაფრინდაშვილები, ხვალ იქნებიან ბესტაევები, რიგით მოქალაქეებს. მიშელაშვილი დათოს. მიშელაშვილი დათოს. მიშელაშვილი მოქალაქე. რას ურჩევდით პირებს, რომლებიც ხვალზე შეიძლება ახლოვდნენ ამ ვითარებაში? თვითონ და მეიღოს გადაწყვეტილება ალბათ. ძნელია ისიც რომ ერთადერთი თქვა რა შემიძლია თქვა რომ და მოითხოვონ თავიანთი უფლებების დაცვა. რომელიც უზრუნველყოფ პრობლემის პიროვნების უფლებების დაცვა, რომელიც იმ საუკეთესო უნდა მოითხოვოს. იმიტომ რომ იქ სადაც უმეტესობა ხდება ეს ადმინისტრაციული სასჯელი თუმცაღი, იქ არის წარმოუდგენელი პირობები. კატასტროფული პირობები. არავითარი ადამიანური პირობა არ გაგაჩნია, არც თეთრეული საჭმელის დღეში ერთხელ ისიც კეთილნებაზე ხარ, ცხელი წყალი, ჩაი, ყავაზე ხო ლაპარაკი არ არის, თუ გზავნელი არ შემოგიტანა ვინმე ნაცნობმა, ხო საერთოდ არ არის. პირველი 6 დღე ბატონ ირაკლი არ გამიხდიეთ ასეც, თუ არაფერი არ მქონდა. რაც მეცნიერით ასეც ვიყავი და იმის თქვათ უჩვეულიათ რომ დაწოლეს იმ ქართული საზოგადოება გცნობთ. ოსური საზოგადოება, არა უბრალოდ ის ადამიანების რაც ურთიერთობა ჰქონდათ ეხა საზოგადოება ხმამაღლა ნათქვამია. მათ ნაწილს მაინც ჰქონდა თუ არა ერთგვარი გაუჩნდა თუ არა ერთგვარი პატივისცემა თქვენს მიმართ, როდესაც ესეთი უდრეკობა დაინახა თქვენი შეატყეთ. ეს ურთიერთობა ნორმალური ჰქონდათ ახლა როგორები არიან? ჩვენ გვაქვს ეს გაუცხოება მათ მიმართ. არა, ჩვეულებრივი ხალხი. თავიანთი ტკივილებით, თავიანთი ფიქრებით, თავიანთი ძალიან კომპლექსებით, თავიანთი ძალიან დიდი ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ არიან და იდეოლოგიური ზეგავლენის ქვეშ. ერთი კვირა მომიწია რუსული არხების ყურება და ეს იყო კატასტროფული. ქართულ არხებს უყურებენ? კი.
ჩვეულებრივი ანტენით შეუძლიათ რა იჭერდა პირველ არხს, აჭარას და მეორე არხს. მაგრამ მე უკვე საინფორმაციო გადაცემები იბლოკებოდა. თებში საინფორმაციოებს ბლოკებოდა იქ ვერ უყურებდი მე. რამდენჯერმე ვთხოვე კიდევ და რომ გადარჩეს დაბლოკილი იყო საინფორმაციო გადაცემების დროს. და ჩვეულებრივი თანამგზავრები ყველა პირველ არხს შეუძლია რომ გააძლიეროს თავისი თქო რეტრანსლატორები რომ დააყენოს საზღვართან და მე უბრალოდ არ ვიცი კიდევ არის თუ არა ოსურად და აფხაზურად ეს გადაცემა არის არის მე ვიცი არის კი არა და იყოს ჩემი აზრით ალბათ ყოველ დღე რო იყოს ძალიან კარგი თუ არ ინტენსივობა არ ვიცი მახსოვს ადრე იყო ახლა მე სიმართლე გითხრა არ ვიცი რომ არის ამას დაზუსტებით ვიტყვი და ამ კიდე სხვა პრობლემებია ჩემი აზრით ის თანამგზავრული თებში ყველას არ აქვს მაგრამ ჩვეულებრივი ანტენით ექნება თუ ინფორმაცია პოტენციალს იმისა რომ ადამიანები მეგობრებით რუსეთის მორჯულების გათვალისწინებით ჩვენ მაინც შეგვჭება გარკვეული უთანხმოება კონფლიქტი უშუალოდ აფხაზურ და უშუალოდ ოსურ საზოგადოებასთან თუმცა მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩამოქცილდება სახელმწიფო პოტენციალს იმისა რომ ურთიერთობებს დაალაგებენ რიგითი ქართველი და რიგითი აფხაზიოსი ამას მე მგონი მაგის პოტენციალი არის მათ შორის ეს პოტენციალი არის ჰუმანიტარულ მისიებშიც ექიმების საზღვრებს გარეშე ექიმები რომლებიც არა მხოლოდ აქეპატიჟებიან იქაურ პაციენტებს არამედ იქაც ჩადიან თქვენ ამ მისიით იყავით ჩასული ვცდილობდი არ გავიგე აღმაცადდეს მე შევთავაზე კიდევ უთხარი კიდევ უშიშროების იმედზე თქო დაკითხვებზე რო ვიყავი რომ სიამოვნებით როდესაც თქო მორჩებოდა ჩემი ვადა როგორც დამათავისუფლებდნენ ჩემ მეგობრებთან ერთად სამოთხ სხვადასხვა სპეციალისტებთან თუ ისინი მათი მხრიდან იქნებოდა თქო იგივე უწესრიგებული რომ პრობლემა არ შექმნილიყო სიამოვნებით პირაში ერთხელ შეიძლება და ჩასვლა ადგილზე კონსულტაციების გაწევა ოც ჯერ არაფერი არ ჩანს. დღესდღეობით ახლა ხორციელდება ასეთი მისიები, რომელიც ხო აფხაზეთთან და სამოჩაბლოს მოსაზღვრე რეგიონებში ხდება ექიმების გასვლა და მათი სახალხოს გამოსვლას ადგილზე ვერ ჩაუტარდეს კონსულტაცია. როგორ ჩანს საკმაოდ დიდია საზოგადოებაზე. წყალებში გადაწყვეტილების მიღებებზე და რუსეთი არ უშვებს მათ შორის ამგვარი ურთიერთობების სტიმულირებას ბლოკადს ურთიერთობებს. რეალურად თქვენ ოსური ეგრეთ წოდებული სახელმწიფოს პატიმარი არ იყავით თქვენ იყავით რუსეთის პატიმარი. კი რა თქმა უნდა რუსეთის კანონმდებლობით მას სამართლებდა უბრალოდ თვლიან რომ თავი თქვა არის ეგრეთ წოდებული სამხრეთ რუსეთის რესპუბლიკა რა პრობლემა რუსეთის სისხლის სამართლის კოდექს დაარქვის სამხრეთ ოსეთის სისხლის სამართლის კოდექსს. საბრალდებო დასკვნაში ეწევა რუსეთის სისხლის სამართლის კოდექსის ამადამ უხლით რუსეთის საზღვრის დარღვევის გამო. ვერც ერთი სიტყვით ვერ გადმოსცემ ცხადია, მაგრამ მაინც თუ შეძლებთ ორი სიტყვით მითხარით ემოცია გადმომეცით როგორ შექმნენ ბავშვები, შვილები და მეუღლე, როცა უკვე მართლა დაგინახეს ესე უკვე განთავისუფლებული. ალბათ ემოცია ძალიან დიდი იყო, მართლა ძნელია გადმოსცემა რა აგაბუგობდა გული. რა თქმა უნდა რა რაც მე შემდგომში შევხედე, ხო ჩემთვის იქ არ იყო ცნობილი ჩემი განთავისუფლების ლომის წელი ჩემი ოჯახის დამსახურება, ჩემი მეუღლის და ჩემი შვილების აქტიურობს და ყველა იმ ხალხის აბსოლუტურად ყველგანაც ვაბორდი და ალბათ ბევრჯერაც ყველგან გავიმერ მთელი ჩვენი საქართველოს თავის პრეზიდენტი, მთავრობა, პარლამენტი, ყველა პარტია ოპოზიციური თუ საერთაშორისო თანამეგობრობას ვერ ვახსენებთ აუცილებლად. ცალკეული პირები მე არ გეკითხებით იყო ეს პრესკონფერენციას თუ ჩემი აზრით, ბატონო ირაკლი, ჩემი აზრით, ყველას რაც შეიძლება იმას აკეთებთ. თუ აი იმ ადამიანის დამსახურება რომელსაც თუნდაც ერთხელ მაინც გაიფიქრა, მეტავი ვაჟაობის გათავისუფლება. აი მის დამსახურება ყველაზე მეტი. შარშან თავისუფლების მოედნის თავისუფლების კანდიდატებას რომელიც წერა ახალ წელზე სიცოცხლის სავსე ქალაქი ახლა არის ისტორიის სავსე ქალაქი ისე
თქვენ დაწერეთ ისტორია ერთი თავი თანამედროვე ქართული სახელმწიფოსი და მადლობას გიხდით ვაჟა იმისთვის რომ ჩემი შვილი ან ქართული საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი თქვენზე ლაპარაკობს დღესაც გათავისუფლებიდან დღეების კვირეების შემდეგ მე მადლობას გიხდით რომ თქვენ აძლევთ ან მიეცით მაგალითი მეორე ადამიანს რომ მსგავსი მიმსგავსებული მაგალითი თვითონ გამოირჩეს უკვე მომავალში სხვათათვის. ვაჟა გაფრინდაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მას და ყველა იმ ადამიანს, ვინც მას გულს შემატკირავდა და გულს შემატკირავს ქართულ სახელმწიფოს. კლავი მეორე. შესავალში ვქი ბოროტების იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლაში. ბატონო აკლეს ისტორია ახსენეთ და ჩემი ისტორიამაც ამ ქუჩაზე გაიარა. პირველი სკოლა დავამთავრე, მამა ჩემი პირველ სკოლაში სწავლობდა. დედა ჩემი 50 წელი ამ სკოლაში ასწავლიდა. ჩემი შვილებიც აქ სწავლობდნენ და ალბათ ეს პერიოდი, როდესაც ადამიანი ყალიბდება, ყველაფერს კარგს მე რუსთაველზე ვიღებთ. რუსთაველი ჩემთვის არის მშობლიური ქუჩა. მე არ ვიცნობდი ვაჟა გაფრინდაშვილს, მაგრამ ერთ-ერთი ფოტო რომ ნახე, უკვე განთავისუფლების შემდეგ თქვი დავწერე Facebook-ზე, რომ სევდიანი თვალები აქვს ამ კაცს. თქვენ გაქვთ სევდიანი და ღირსეული თვალები. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ეკავით.